vai sanırım. Tu m'as vu passer loin, oui, bien. Tu as l'impression d'être là. Tu as compris d'abord. Mega Flowers. Visas Araxos, tu es né à Sevova. Achalgas de Sevne, Araxos, voilà. Mais il m'a dit la propre, je voulais bien, je voulais bien prendre le risque, mais c'était pas beau, et puis, Pizzeri, Romain Sassel, Vansan, Rivière, et Assez Chemmeda, Assez Chemmeda, Choros, Couchou, Soutalien, Zavier, Chirat, Daudio, et Alexandre Basilaya, Megrele Yukoda, როგორ გამოწვევთ ამ შვენიერ ქალაქს, ასე რომ ჩხოროწყუს დიდი მადლობა და თქვენ ძალიან ძალიან მაგარი ტაში. ეს შემოგარებობა, მე რა თქმა უნდა პირველ რიგში მადლობა გითხრა თქვენ. გამარჯობა, მოგესალმებით. მიხარია რომ ახახან, მიხარია რომ ჩვენ ერთმანეთს შევხვდით. მინდა გითხრათ რომ მე ზურაბ კოპეშავიძე, მე რამ სეფაშვილი, კიდევ რამდენიმე მომღერალი ჩხოროწყუში ვიყავით 1980 წელს სტადიონზე. ბევრი მაშინ დაბადებული არ იყვნენ. მე მქონდა შავი ძმები და ასე შემდეგ. ზოგს ძმები ჰქონდა და ახლა არა აქვს. იდგა თეთრი მარმარილო, ფიქრი მისვაცლებოდა ადამიანს და მამსგავსე ხატვარს ევედრებოდა. Ich sag dir,
გამარჯობა ხორცო მე ბედნიერი ვარ რომ დღეს აქ ვიმყოფები ჩვენს მეგობართან ერთად მოგზაურები მიდესამოთ მას ახლახან 60 წელი შეუსრულდა და მინდა ეს სიმღერა გავიცინო მისი რეპერტუარიდან მისი დაწერილი სიმღერა
Батони Нугзар, Ергемлиде, Тавис, Мегобрептан, Эрта, Дестумбра, Чуэнс муниципалитетс, да, Габу Ламазан, Деванделис, Агамо. Не привело.
ჩვენი მაყურებელი მოწურებულია ესეთ გემოვნებიან მუსიკას. ჩვენ ცხოვრობში ნამდვილად არ გვაკლია ეს ჩვენი ბიჭების მეშვეობით, მაგრამ ნამდვილად ჩვენ მივესალმებით დღეს ბატონ ნუგზარს, მის ჩამოგზანებას და მათთან ერთად ბატონ ზურაბ დოიჯაშვილს და ტაში დაუდრა ძალიან სხვას. ბესო კალანდაძე, ზურაბ ყობეშავიძე, ნუგზარ ყვაშალს, ბიძინა ნახარაძეს, გიორგი ერგემლიძეს და უშენიერეს ბაკა ქაჯაიას. მე მადლობა მინდა ვითხრათ ჩოროწყურებების სახელით, აქ დამსწრე საზოგადოების სახელით, საკრებულოს სახელით, ბატონი ბესო სამწუხაროდ ვერ გესწრება, რომ გაგველამაზე დღევანდელი საღამო. ლევან გულუა, შოტა პერტახია, კაკო ახალაია, მარიამ კუხალეიშვილი, ლუკა გაფარია, ფათია თოდუა, სალომე კალანდია, მაკა კრილოვი, გიორგი შენგელია, ილონა შენგელია, იური შენგელია, უჩა შენგელია, მეტმა გამრავლოთ, ნინო ხოტელია, ნუკრი ძურწუმია, ნათია ძურწუმი, მეულუდი ესართია, ნათია ესართია, ანა შუბლაძე, ზია წახნაკია, იმედი თორუა, ბეკა შენგელია, ალიკა შოგირაძე, სოსოლ ბარსალია, იაკობ აფშილავა, ცოტნე ცხვიტაია, ანა გახარია, თამარ პაპასკირი, ფიკო პაპასკირი, შოტა შელია, ელგუჯა თოდუა და თამარ ფარცხავა. ყველას გილოცავთ ახალგაზრდებო, გისურვებთ წარმატებებს, თქვენ ხართ ის ახალგაზრდები, რომლებიც ჩოროწყურს მომავალი უნდა იყოს და ქვეყნის მომავალი. ბატონობა, ხოთენიმებიდან ორიანე სისხლი ჩვენს კიდევ არის? ერთი, ერთი, ერთი. ადამიანებო, ძალიან ულოცავთ დღევანდელ დღეს და მოხარულები ვართ, რომ დღეს ვართ ჩვენ ჩოროწყურში. ჩოროწყურს გაუბარ! გადასარევი მაყურებელი ბრძანდებით, იგრძნობა თქვენ სტარსზე, აბატაში გავაკეთეთ ჩვენს მომღერლებს, შეზამჩნა მომღერლებს. გადასარევია. ტაში კიდევ ერთხელ თქვენ ძალიან კარგად გული. კვირილის ხასიათზე ვართ. Sure.
გადასარევია ძალიან ლამაზი გაწობა ეხლა მე მინდა კლავ სცენაზე მოვიხმოთ უგზარელიემ ძე და გადასცენოთ ულამაზე სიმღერები რომლებიც თქვენ ძალიან კარგად გაწობთ მოსაპირუარდა გულიბულობდა დაიდა როკა Manolita, Margarita, Uche no vas la varita, Manolita está unida. Tu tu vas pasar su vida, tu tu vas pasar su vida. Manolita, Rogorci blavda, zav su licu nebi. Ava mi ne zora, od snebi skoškec, Rogor vageti. Rogor vageti. Машина тормозит, да хвили сигуи, рогор варшепи. Твени се хабат, ангело ставарец, твени се умрец, сихвару сгина дарец. Твен се цискал тага да габарец, твен ожаре бабав шиви гила дарец. Маргарита, Маргарита, Sono passata la vita, ma non in tanta mia. Non tu batto la zassuria, non tu batto la zassuria. Thank you.
ბორში მასე საკუნი ბორში დაასინდეს უბრალოდ მაი ფორმს გალიაში ჩვენი გარდი მარჩევო მიცა ქართული